საქართველოს მთავრობამ ბიზნეს დღეს 117 საპრივატიზაციო ობიექტი წარუდგინა. 150 მილიონი ლარის ღირებულებით და 2500 ადამიანის დასაქმების პერსპექტივით. ობიექტები ეკონომიკის სამინისტროს სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ მოამზადა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო ყველა დაინტერესებულ პირს გამარტივებულ პროცედურას სთავაზობს, რომელიც გულისხმობს უკვე გამზადებულ საინვესტიციო პაკეტებს, მათ შორის უძრავი ქონების განვითარების შესაძლებლობას გენერალური განაშენიანების გეგმის გათვალისწინებით. ასევე წინასწარ არის მოგვარებული ყველა იურიდიული საკითხი, როგორიცაა შეფასება, ქონების რეგისტრაცია, საზღვრების დაზუსტება და სხვა. დღევანდელი დღიდან ხელმისაწვდომი იქნება არა ნაკლებ 100 საინვესტიციო პროექტის, რომელსაც შემოგთავაზებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ბიზნესმა უფრო ეფექტურად შეძლოს ოპერირება. Ჩვენც ყველაზე მნიშვნელოვანი არაერთხელ გვითქვამს, რომ არის სამუშაო ადგილების რაოდენობა, განათლება, უსაფრთხოება და რა თქმა უნდა ყველაფერი ერთად უნდა გვაძლევდეს სწრაფ ეკონომიკურ ზრდას. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დღეს შეთავაზება გაუკეთეთ არა მაინცა და მაინც მსხვილ ბიზნესს, არამედ პირველ რიგში მცირე ბიზნესს და ის სატვორედა, ის დაუშვათ მცირე ფერმერული მეურნეობა, ასევე სადღაც რეგიონში დაასაქმებს 10 ან 20 ადამიანს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა ნამდვილად სხვილ ობიექტებსაც იხილავთ, ამ ობიექტებს შორისაც არის სხვილი ობიექტები, მაგალითად ყოფილი მიხაილოვის სამონტაფო, ეგეც არის შეტანილი, ნახავთ აუქციონზე. ასევე გეტყვით, რომ ეს მუდმივად შევსებადი სია იქნება და წყნეთის აგარაკები უახლოეს დღეებში იქნება ატვირთული, ვამთავრებთ იქ უბრალოდ შეფასების პროცესს. ნუსხით გათვალისწინებულ პროექტებში მოსალოდნელი ინვესტიციის მოცულობა 200 მილიონი ლარია. თუმცა ეს არ არის პირველი ნუსხა, რომელიც სახელმწიფო ქონების ეროვნულმა სააგენტომ მოამზადა. 50 ქონება შენი სასტუმროსთვის, ასე ერქვა ეკონომიკის სამინისტროს სიპის მიერ რამდენიმე წლის წინ ბიზნესისთვის შეთავაზებულ პროექტს, რომელიც კერძო სექტორს საქართველოს მასშტაბით სახელმწიფოს ბალანსზე არსებული ქონების შესყიდვას სთავაზობდა საინვესტიციო ვალდებულებებით. ადგილზე სასტუმროები უნდა მოწყობილიყო. გამოვითხოვეთ საჯარო ინფორმაცია 2016 წლის დან დღემდე 50 ობიექტიდან რამდენია გასხვისებული, რამდენ კომპანიას აქვს ვალდებულებები შესრულებული და რამდენს არა. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მიერ ჩვენთვის მოწოდებულ ინფორმაციაში ნათქვამია, რომ სამ წელიწადში სახელმწიფომ 50 ობიექტიდან მხოლოდ ნახევრის 25-ის გასხვისება მოახერხა. საქართველოს კაპიტალის გენერალურ დირექტორს ვკითხეთ, იმ ობიექტებით, რომელთაც სახელმწიფო კერძო სექტორს აქამდე სთავაზობდა, რატომ არ დაინტერესდნენ ინვესტორები? ირაკლი გილაური ასე პასუხობს: ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. დღეს გამართულ პრეზენტაციაზე ჩვენ აჭარა ჯგუფის ხელმძღვანელს, ვალერი ჩეხერიასაც მოუსმინეთ. ჯობია გვიან, ვიდრე არასდროს. ბროშურა მაქვს და მივდივართ, რომ განვიხილოთ რა პროექტები შეიძლება, რომ გავახორციელოთ. მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროექტები უკვე წინასწარ არის დამტკიცებული, როგორც ნებართვების კუთხიდან ამის შემდეგ და როგორც ჩვენ გვესმის, უბრალოდ მარტივი იქნება ინვესტიციების განხორციელება, ვიდრე მანამდე იყო. აი ესეთი ინიციატივები მნიშვნელოვანი იქნება, რომ ინვესტიციები, ინვესტორები მოვიზიდოთ, ინვესტიციები მოიძიოს ქვეყანამ და შეიქმნას ახალი სამუშაო ადგილები. დასავლეთ საქართველოს ძალიან საინტერესოა და ვუყურებთ რამოდენიმე მიმართულებას. არწმუნებული ვარ, რომ სახელმწიფო მფლობელობაში არსებული ობიექტები ყოველთვის საინტერესო იყო, შენობები თვითონ და როგორც ჩვენი ჯგუფი რომ აშენებს რაღაცა პოულობთ ყოველთვის ისეთ განსაკუთრებულ შენობას, დარწმუნებული ვარ, რაღაცას აღმოვაჩენთ. დღეს რაც აქვს, დღეს რაც მომეწონა და რაც გავიგე პრეზენტაციაში, ობიექტებს აქვს ის დანიშნულებები და ის რაღაცა გეგმები, რომელიც შეიძლება ყველაზე სწორი იყოს ამ რეგიონში ამ ადგილას განვითარების. ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი მთავრობას უფრო მსხვილი სახელმწიფო ობიექტების გაყიდვასაც ურჩევს და თელასის მაგალითზე ახსენებს, რომ რაც არ უნდა მოხდეს ქვეყანაში, ამ ობიექტებს ზურგზე ვერავინ მოიკიდებს. კერძო სექტორს კი კომერციული ხაზით მართვა მთავრობისგან განსხვავებით უფრო ეფექტურად შეუძლია. პირიქით მოუწოდებ მთავრობას, რომ არა მარტო ეს პროექტები, არამედ არის ძალიან მსხვილი დიდი ენერგეტიკული მათ შორის პროექტები, რომელთა პრივატიზაცია აუცილებელი, მათ შორის ორი თფოსადგური, რომელიც სახელმწიფომ ააშენა და მგონია, რომ კერძო მშენებლობის შემთხვევაში კერძო კომპანიის უფრო ეფექტიანად აშენდებოდა. არის სახელმწიფო ელექტროსისტემა, რომელიც მე ფიქრობ, რომ უფრო ეფექტიანი გახდება, თუ კი კერძო მენეჯმენტი შევა. მთავრობა უნდა იყოს უფრო თამამი, ვიდრე დღეს არის და ამას პროექტთან ერთად, აი ამ თქვათ ას საინვესტიციო პროექტთან ერთად, უნდა გამოიტანოს გაცილებით სხვილი დიდი პროექტები.
Androidistui elektronuli aukcionebi sistemashi ukve gantavsebulia es obyektebi, mat choris qvelaze mskvili Tbilisi, aghmasheneblis gamzirze mdebare Mikhailovis qopili saavadmqopo shenoba, romlis saqisi pasits 35 million lar sheadgens. Sakhmtsipo investorisgan 48 tvian vadashi adgilze sastumros, an kommertsiuli saofise danishnulebis obyektis mshenoblobas itkhovs. Sakstatis informatsiit Sakartvelos ekonomika oktobershi 5.7% gaizarda. 2019 tslis pirveli 10 tvis sashualo realuri zrda ki 5.1%-ia. Sakstatis informatsiit 2019 tslis oktobershi tsina tslis shesabamis periodtan shedarebit zrda iko damamushavebeli mrezvelobis, mshenoblobis, sastumroebisa da restoranebis, aseve informatsiisa da kommunikatsiis sektorebshi. Kleba iko samto mopovebiti mrezvelobis, khelovnebis, gartobisa da dasvenebis sektorebshi. Ეკონომიკურ ზრდაზე დადებითი გავლენა იქონია 10.4%-ით გაზრდილმა ექსპორტმა, ასევე დგგ-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვის 14%-იანმა ზრდამ. ზრდის მაჩვენებელი დღეს პრემიერმა და ეკონომიკის მინისტრმა შეაფასეს. ფათიშორის ოქტომბერში ჩვენ მიუხედავად ამ ყოლაფრისა, ზოგიერთი კოლეგების ხულიგნობისა, ეკონომიკური ზრდა ჰქონდა 5.7%, 10 თვის მასშტაბით ჩვენ ჰქონდა ზრდა 5.1%, რა თქმა უნდა ეს არ არის საკმარისი. Რა თქმა უნდა, ჩვენს ეკონომიკას სჭირდება მეტად უფრო სწრაფი ეკონომიკური ზრდა, სწორედ ამიტომ გადავდგი ჩვენ ეს ნაბიჯი და სწორედ ამიტომ ყველა ის აქტივი, განსაკუთრებით სახელმწიფო საკუთრებაში, რომელიც არსებობს, რომელიც არ არის სრულად ჩართული ეკონომიკურ ბრუნვაში, ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად უნდა გავაცოცხლოთ. საკმაოდ მაღალი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა, იცით ესა, ანუ 5.7%, ეს უკვე გამოქვეყნებული არის. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ და ვახერხებთ, რომ ქვეყანაში მაღალი ეკონომიკური ზრდა იყოს, მაგრამ ჩვენი მოსახლეობისთვის, რა თქმა უნდა, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი არა თვითონ ზრდის ციფრები, არამედ ის დასაქმება და ის სოციალური სარგებელი, რაც შეიძლება ამის მიღმა იდგეს და ეს ეკონომიკური ზრდა მოითარგმნება ახალ სამუშაო ადგილებში და მათ შორის აი ესეთი საპრივატიზებო ინიციატივების გზით, რაც ჩვენ დღეს შევთავაზეთ ბიზნესში. Ალკოჰოლის სასმელების მწარმოებელთა ასოციაცია გიეწერილით ქვეყნის პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიას მიმართავს და მას წარმოებული პროდუქციის მარკირების წესში ცვლილებების განხორციელებას თხოვს. ფინანსთა მინისტრის გადასახადების ადმინისტრირების შესახებ ნომერ 996 ბრძანების გარდამავალი დებულებით განსაზღვრული იყო, რომ 2019 წლის ბოლომდე მარკირების საფასურს გადაიხდიდა შემოსავლების სამსახური. მანამდეც უკვე მერამდენე წელია ხორციელდება თითო ან ორი წლით ამ საკითხის გადავადება. შინაარსობრივად ყველას გვესმის და თქვენც გვეთანხმებოდით, რომ მარკირების ხარჯი არ უნდა იყოს ბიზნესის ფინანსური ტვირთი. მართებულად მიგვაჩნია, რომ ეს საკითხი ერთხელ და სამუდამოდ დარეგულირდეს საკანონმდებლო დონეზე და ყოველჯერზე არ მოგვიწიოს მასზე მსჯელობა. კერძოდ, საგადასახადო კოდექსიდან ამოღებულ უნდა იქნას ჩანაწერი იმის შესახებ, რომ გადაიხდევინება მარკირების ნომინალური ღირებულება მეწარმე სუბიექტების მიერ. დარგის ეკონომიკური სტაბილურობისთვის ეს უაღრესად მნიშვნელოვანია. აღნიშნულია განცხადებაში, რომელიც სრულად შეგიძლიათ წაიკითხოთ BM წერტილი G-ზე. ფიქრობ, გმირობის ტოლფასია ადამიანმა ასე დროს თავი ამ ვითარებაში გაყოს. ასე აფასებს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებულ 5 ნოემბრის 520 დადგენილებას ექსპერტი ჯანდაცვის საკითხებში მარინა ბერაძე. აღნიშნული დადგენილებით საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში ჩართული კლინიკებისთვის სახელმწიფო ტარიფებს ათანაბრებს. როგორც ბერაძე ამბობს, ცვლილებები ძალაში დიდი ხნის წინ უნდა შესულიყო, რათა ყველა კლინიკა თანაბარ პირობებში ყოფილიყო. ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, ეს ერთი და ნამდვილად არის კითხვა და აიროდესაც მე ვახსენე, რომ აუცილებელი იყო განვლილი ეტაპების შეფასება და ანალიზი, სწორედ ამას ეხება. თუ პერიოდულად საზოგადოებას მიეცემოდა ინფორმაცია, რომელი რეფორმა რა შედეგებს დებს, მაშინ ასეთი მღელვარება აღარ იქნებოდა. მე ვფიქრობ, რომ გმირობის ტოლფასია ადამიანმა აი ასეთ დროს, ზუსტად ამ სიტუაციაში თავი გაყოს აი ასეთ ვითარებაში და გადადგას ეს ნაბიჯი. ახლა რა მუბიძგა მაინდამაინც ამ დროს, ეს ჩემთვის იქნება, რა თქმა უნდა, მე პასუხს ამაზე ვერ გაგცემ. მინდა გითხრათ, რომ თვითონ ის ფორმა ღია წერილებით მიმართვის მე თვითონ არ მომწონს. ახლა მიზეზი აქ რა არის, თქვა რა პრობლემა არის, ვერ ხვდებიან ჯანდაცვის სამეთროს წარმომადგენლებს, თუ რაღაც ესეთია ტრენდული გახდა ასეთი ფორმა, რომ ყველაფერი გავაპროტესტოთ, არ ვიცი, მე ეს არ მომწონს. მე ვფიქრობ, რომ აქ ყველას ინტერესი უნდა იყოს ერთი და იგივე და ჯანდაცვის სისტემის მთავარი ინტერესი უნდა იყოს პაციენტი.
კლინიკა ღიაგულის შეფასებით კი რეფორმა საჭიროა, თუმცა ის სწორად უნდა განხორციელდეს. მთავარი პრობლემა, რასაც დავით მიქელთაძე ხას უსვამს, არასათანადო და არასაკმარისი კომუნიკაციაა, რომელიც საჭირო იყო ექიმებთან, დარგობრივ ასოციაციებთან, ანუ მათთან, ვისაც ჯანდაცვის ბიზნესის სპეციფიკა კარგად ესმის. გამოსავალი არის ის, რომ დარგმა ასოციაციებმა, დარგობრივმა ასოციაციებმა და სამინისტრომ მართალია გვიან, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე მარაზდროს, დავჯდეთ, გავაკეთოთ შესაბამისი სტანდარტები, რაც ელოდებით ამას. იმედი გვაქვს. საქართველოს 6 ქალაქი 175 ცალი ახალი გარემოსთვის უსაფრთხო ავტობუსით ისარგებლებს. დღეს საქართველოსა და IBRD-ს შორის ხელი მოეწერა 17 მილიონი ევროს სამთავრობო სესხის გამოყოფის შესახებ შეთანხმებას. თანხა ქვესესხის სახით გადაეცემა მუნიციპალური განვითარების ფონდს და მოხმარდება 175 ახალი ავტობუსის შეძენას ქუთაისის, გორის, თელავის, ზუგდიდის, რუსთავისა და ფოთის მოძველებული მუნიციპალური სატრანსპორტო სისტემის რეაბილიტაციის მიზნით. IBRD ასევე უზრუნველყოფს ტექნიკური თანამშრომლობას შრომლობის დაფინანსებას, რომელიც მოხმარდება ქალი მძღოლების მომზადებას. დღესვე გაფორმდა სასესხო ხელშეკრულება, რომლითაც თბილისში 200 ერთეული ბუნებრივ აირზე მომუშავე ავტობუსი შემოვა. ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელმა ეროვნულმა კომისიამ თელასის სალიცენზიო პირობების დარღვევის გამო სახელმწიფო ბიუჯეტის სასარგებლოდ 5000 ლარი დააჯარიმა. ამასთანავე ნაკისრი ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო თელას დაევალა ტორნადოსთვის კომპენსაციის სახით მოთხოვნილი პარამეტრებით ელექტროენერგიის ქსელზე მიერთების საფასურის 50%-ის 4650 ლარის გადახდა. ასევე კუთვნილი ობიექტის სიმძლავრის გაზრდის უზრუნველყოფა განსაზღვრულ ვადებში. იმ შემთხვევაში თუ ვადა კვლავ დაირღვევა, კომპანია შეპესე ტორნადოსთვის კომპენსაციის სახით მიერთების საფასურის 100%-ის გადახდა მოუწევს. ამასთანავე მსგავსი დარღვევების განმეორების შემთხვევაში თელასი 15000 ლარით დაჯარიმდება. Warner Brothers-ის, Universal-ის, Sony Pictures-ის, Disney-სა და Hollywood-ის სხვა წამყვანი სტუდიების უფლებადამცველი ასოციაცია საქართველოში პირატული ფილმების რაოდენობით შეშფოთებულია. Motion Picture Association of America-ს, აღმოსავლეთ ევროპის, ახლო აღმოსავლეთისა და აფრიკის ოფისის პრეზიდენტმა სტენ მაკკოიმ, საკპატენტის აღმასრულებელ დირექტორს გენადი ლობჟანიძეს ოფიციალური წერილით მიმართა. წერილში მაკკოი აღნიშნავს, რომ Motion Picture Association of America საქართველოსთან მიმართებით მთავარ პრობლემად მათი ასოციაცია წევრი სტუდიების პროდუქციის ინტერნეტ სივრცეში არალეგალურ გაშუქებას ასახელებს. მეკობრეობის შემცირება ჩვენთვის მთავარ პრიორიტეტად რჩება და აღსრულება აუცილებელი და მნიშვნელოვანი ნაბიჯია ამ პრიორიტეტის მისაღწევად. საქართველოში აჯარანეთ.com და IMUCC უჩვენებენ MPA-ს წევრი კომპანიების ფილმებს მათი თანხმობის გარეშე, რაც მნიშვნელოვანი პრობლემაა, ნათქვამია სტენ მაკოის მიერ გამოგზავნილ წერილში. სტენ მაკოის წერილს აჯარანეთის და IMUCC-ის საპასუხო წერილი მოჰყვა. ჩვენ საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მხარდაჭერით მუდმივად მუშაობთ უცხოურ კომპანიებთან საქართველოში ლეგალური კონტენტის შემოტანასა და გავრცელებაზე. ვაწარმოებთ მიმდინარე მოლაპარაკებებს როგორც მცირე, ასევე წამყვან კინოსტუდიებთან, მაგალითად როგორებიცაა Disney, Sony Pictures-ი, Paramount-ი და ასე შემდეგ. ჩვენთვის გასაგებია ზოგიერთი ქართული კომპანიის მცდელობა არ დაუშვას ადგილობრივ ბაზარზე ღია და კონკურენტუნარიანი გარემოს ჩამოყალიბება, რასაც ისიც ადასტურებს, რომ დღეს გამოქვეყნებული წერილის გავრცელება და მისი არასწორი ინტერპრეტაცია ტირება მოხდა სწორედ იმ მომენტში, როდესაც ქართული ინტერნეტ საიტები წამყვან უცხოურ სტუდიებთან მოლაპარაკებების ბოლო ეტაპზე არიან და სულ მალე ქართულ ინტერნეტ სივრცეში შეიძლება გაჩნდეს სრულიად ლეგალური და ყველასთვის ხელმისაწვდომი კინოპროდუქცია, ნათქვამია განცხადებაში. სოფლიოს ყველაზე მასშტაბურ ფასდაკლებებს საქართველოს აქტიურად შეუერთდა. შავი პარასკევის ფასდაკლებები დილიდან მოქმედებდა სადაც ბევრი კომპანია ევროინში. უფრო კონკრეტულად, ევროინში მისულ მომხმარებლებს ავტოდაზგვევის მიღება 50%-იანი ფასდაკლებით შეეძლოთ. როგორც ევროინსის მენეჯმენტი ამბობს, მომხმარებლების მხრიდან ინტერესი ძალიან მაღალი იყო. მათი თქმით, სხვადასხვა აქციები და შეთავაზებები თავიანთი მომხმარებლებისთვის მომავალშიც გაგრძელდება. როგორც იცით, ზოგადად ან დღევანდელ დღეს 29 ნოემბერს არის მსოფლიოში გამოცხადებული შავი პარასკევი. ევროინსის გუნდმა ჩვენ გადავწყვეტა, რომ დაზღვევა არ ყოფილიყო ამ შემთხვევაში გამონაკლის და მომხმარებელს შევთავაზეთ ავტოდაზღვევაზე 50%-იანი ფასდაკლება, ის უბრალოდ განახევრებული ტარიფი, რაც მათ უნდა გადაიხადონ ყოველთვიურად. როგორც ხედავთ, ძალიან აქტიური არის თვითონ მომხმარებლების ინტერესი. მე დღეს გავიგე სიმართლე გითხრათ ჩემი მეგობრის განომაც უკვე დაასრულა მანქანა და მანაც მიიღო ეს განახევრებული ტარიფი.
რატომა უნდა შეტყობის მერე ჩემთვისაც მისაღები იყო ეს აქცია, იმიტომ რომ აშკარად განახეულდა ეს ჩემი გადასახადი, ვარ მანქანის აქტიური მომხმარებელი და უცხელია უკვე მძღოლი ვარ და ჩემი აზრით ძალიან სასიამოვნოა მომხმარებლისთვის მსგავსი აქტივობები კომპანიის მხრიდან. Თავრობა პეტიციას განიხილავს, რომელიც აზარტული თამაშების რეგულირებასა და რეკლამების აკრძალვას ეხება. ამის შესახებ საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია აცხადებს. მათი ცნობით, საქართველოს მთავრობის ელექტრონული პეტიციების პორტალზე iChange.gov.gr მოქალაქე ანადოლიძის მიერ ინიცირებული პეტიცია აზარტული თამაშების რეგულაციების შემოღებისა და მათი ყველა სახის რეკლამის აკრძალვის შესახებ გამოქვეყნდა 2019 წლის 4 ნოემბერს. პეტიციის მხარდამჭერი ხელმოწერების მოგროვებისთვის გამოყოფილი 30-დღიანი ვადის გასვლამდე აღნიშნულმა პეტიციამ მოაგროვა საჭირო ხელმოწერების რაოდენობა 10,000 ხელმოწერაზე მეტი, რაც იმას ნიშნავს, რომ პეტიცია ახლა გადაეცემა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში არსებულ ექსპერტთა კომისიას დასამუშავებლად და შემდგომი განხილვისთვის მოსამზადებლად. დადგენილების შესაბამისად საქართველოს მთავრობის ადმინისტრაცია 3 კალენდარული თვის განმავლობაში გამოაქვეყნებს პეტიციის გვერდზე ოფიციალურ წერილობით პასუხს. 2019 წლის ბოლოსთვის კვებისა და სწრაფი მოხმარების პროდუქციის სექტორის მოცულობა 9.4 მილიარდ ლარს გადააჭარბებს, საიდანაც ორგანიზებული მოთამაშეები, ბრენდირებული სავაჭრო ქსელები ბაზრის 28%-ს დაიკავებენ, რაც 2016 წელთან შედარებით 10%-ით მეტია. ადგილობრივი მოსახლეობის დანახარჯი კვებისა და სწრაფი მოხმარების პროდუქციის ბაზარზე 2019 წლისთვის 8.1 მილიარდ ლარამდე იზრდება, მაშინ როდესაც ტურიზმისა და რესტორნების პირდაპირი დანახარჯი 1.3 მილიარდ ლარს მიაღწევს ამავე პერიოდში. ნათქვამია TBC კაპიტალის რიგით მეორე საინვესტიციო ანალიზში. როგორც TBC კაპიტალის კვლევების უფროსი თორნიკე კორძაია კვლევის შედეგებზე დაყრდნობით ამბობს, ორგანიზებული მოთამაშეების გაყიდვები მომდევნო 5 წლის განმავლობაში 5.5 მილიარდ ლარამდე გაიზრდება, რაც ორგანიზებული ბაზრის წილის 13%-ით გაზრდას და 600-ზე მეტ ახალ ქსელურ მაღაზიას ნიშნავს. თუკი ზრდა წინა წლებში უმეტესწილად დედაქალაქზე მოდიოდა, ჩვენი პროგნოზით ორგანიზებული ბაზარი ამ ეტაპზე რეგიონების მიმართულებით უფრო გააქტიურდება, რასაც ხელს უწყობს ზრდადი ტურიზმი და მაღალი აქტივობა ზაფხულის პერიოდში, ნათქვამია კვლევაში.